მოგესალმები ბატონო ბორის, მიხარიარომ როგორ შეკნა შეხვედი თქვენს ბუდკაში. 26 ოქტომბერს ჩვენ არ ვირჩევთ ან კოცებს ან ოპოზიციას ვარჩევთ ან რუსეთს ან ევროპას. დიდი ბუდიში, მაგრამ სხვა ვარიანტი არ გვაქვს. დიდი ბუდიში, მაგრამ ამ ქვეყანას არ შეერა. არ შეერა რომ მოსკოვი, რომელსაც არავის სრემლის არ შეერა, მაინც და მაინც ივანაშვილის სრემს დაიჯერებს და ტერიტორიული მთლიანობა დააჯილდოებს. ბუდიში, მაგრამ ეგ ბევრჯერ გვაქვს ნაჭამი. დიდი ბუდიში, მაგრამ ამ ქვეყანამ ვერ გაიგო. რის გამო აქვს ბუდიში მოსახდელი და მე რა უნდა ჩასახო საფლავებში თავის საუკეთესო შვილებს. მათ შორის იმათაც, ვისაც საფლავის საერთოდ არ აღიშსა, იმიტომ რომ რუსის გაწვრთნილმა და დაქირავებულმა ბოევიკებმა ჭებში ჩაახშეს, ცოცხლა დაწვეს ან დაკუწეს და ღორებს მიუგდეს. ბევრი რამ, რასაც დღეს მოგიყვებით, ბატონო ბორის, მაშინ ხდებოდა თქვენ რომ რუსეთში მილიარდებს გაფავდით ელცინისა და პუტინის მფარველობით. მათი ძალაუფლების განსამტკიცებლად. ათასგვარ კრიმინალთან და დადასტურებულ მკვლელთან ერთად. მარტო არკადი გაიდამაკისა და ანატოლი ბიკოვის სახელები რა დღის? თქვენი ბანკის ვიცე-პრეზიდენტები, ანუ თქვენი მარჯვენა და მარცხენა ხელები რომ იყვნენ. ბოდიში მთლად გიორგი რუსამდე ვერ ჩავალთ, მაგრამ უნდა გვახსოვდეს რით დაიწყო. პირველად, აი, სულ პირველად რომ დაგჭირდა რუსი და შეთანხმება დავდეთ, იქვე გაგვწირა. ტოტლებეთნის ღალატის შემდეგ ერეკლე მეორე რომ მაინც რუსებს შეეკრა, გასაკვირი ეგაა და არა ის, რუსმა მე-18 საუკუნიდან არც ნე რომ იცოლა და არც ფერი. რუსმა გეორგიევსკის ტრაქტატით რომ თავზე გადაგვახია და ქართლ-კახეთი მიიერთა, ეგ გახსენოთ ბატონო ბორის. იმერეთი რომ მიიერთა, ქართული ენა რომ აგრძელა, ქართული ეკლესია რომ აგრძელა და ოვერპროკურორს დაუქვემდებარა, ეგ გახსენოთ. ყველა ეკლესია რომ ჩამოფხიკა და გადაათეთრა, ემანთ ჩემს პრავასლავნი კობაზე ძველი რომ არ გამოჩნდეს ქართული მართლმადიდებლობაო, ეგ გახსენოთ ბატონო ბორის. ყველა გვარი რომ გადაარუსა და ბაბუა თქვენის ბაბუ ალბათ ივანოვა ჩაწერა, ეგ ალბათ ისედაც გახსოვთ ოჯახში. მაიკო ორბელიანი, დიმიტრი ყიფიანი, მიტროპოლიტი დოსითეოსი, უფრო გვიან თავადაზნაურობისა და განათლებული ელიტის მიზან მიმართული ჟლეტა და მრავალი სხვა შეგიძლიათ კერძო ტრაგედიებში ჩაწეროთ. მაგრამ როგორ გააპრავებთ 1920 წლის მაისში რუსეთმა რომ საქართველოს დამოუკიდებლობა აღიარა და ზუსტად 9 თვეში 3 ფრონტიდან შემოგვიტია. კაკუცა ჩოლოყაშვილი რომ ცოცხალი იყოს, კი ვიცი, ვის მიუვარდებოდა პირველს თავისი რაზმით, მარტო მაგ ბუდიშისთვის. თქვენი მეგობარი ლებედის გახსენება ალბათ გულს გადგენთ, მაგრამ ამ ქვეყანამ კი უნდა იცოდეს, როგორ გახდით 9 აპრილის ჯალათის პარტნიორი ბიზნესსა და პოლიტიკაში. თქვენ რომ მოსკოვში პირველ მილიონებს ჩოთქავდით, თქვენი შვილის ტოლა ბიჭები აფხაზეთსა და სამაჩაბლოში იღუპებოდნენ. სამჯერ დაადებინა სამშვიდობო ხელშეკრულება საქართველოს ბორის ელცინმა, ვის საპრეზიდენტო კამპანიასაც თქვენ აფინანსებდით. პირველი ზავის შემდეგ გაგრა წაგვართვა, მეორე ზავის შემდეგ გადაგვიჭრა გზა სოხუმზე და მოხსნა ტყვარჩელის ბლოკადა. მესამე ზავის შემდეგ კი 1993 წლის სექტემბერში რაები დაატრიალა, ალბათ გაგიგიათ მაინც. ხოდა მაგაზე თუ მოგისმენიათ ვინმეს ბოდიში. დსთ-ში ძალით შეთრეული შევარნაძე მაინც რომ არ მოეწონა და 1995 წელს რომ ააფეთქა, მაგის გამო მაინც თუ მოიხადა ბოდიში რუსმა. 1998 წელს მეორედ რომ ააფეთქა, იმის გამო ამაშია საქმე. 1999 წელს საქართველოს დასავლეთის ინტერესთა სფეროში პირველად მოექცა. მილსადენები რომელთაც ჩვენთან უნდა გაევლო, ეს სტამბოლში ეუთო სამიტზე მოხდა. შეერთებული შტატების დაინტერესება და ზეწოლა რომ არა, რუსეთი იმ სამიტზე არ მოაწერთა ხელს საქართველოდან 4 სამხედრო ბაზის გაყვანის ვალდებულებას, რომელიც საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, არ შეასრულა. უკვე 2001 წელს გამოაცხადა, რომ გააუქმა ბაზა გუდაუთაში აბსურდის სეპარატიზმის ყველაზე დიდი საყრდენი. თუმცა ყველამ იცოდა, რომ ტყუის. 2008 წლის 17 თებერვალს კოსოვომ გამოაცხადა დამოუკიდებლობა სერბეთისგან, რაც პუტინმა პირად შეურაცხყოფად მიიღო. მაიმუნობას არ დავიწყებთ, უკვე ვიცით, რასაც ვიზამთო. Да мы вообще не собираемся обезьяничать. У нас есть домашние заготовки, и мы знаем, что мы будем делать. რაგაკეთა პირველი პუტინმა გავიდა აფხაზეთის ემბარგოს რეჟიმიდან, რომელიც 15 წლით ადრე დსთ-ს ჰქონდა გამოცხადებული. კიდევ რა შედიოდა დამაშნის ზაგატოკებში უახლოეს თვეებში ნახეთ და დიდი ბოდიში თუ კოცებისგან განსხვავებით არ გვავიწყდება. აპრილში ნატო სამიტმა საქართველოსა და უკრაინას არ დაუმტკიცა გაწევრიანების სამოქმედო გეგმა. უკვე 29 აპრილს რუსეთმა გამოაცხადა, რომ გუდაუთის სამხედრო ბაზაზე განათავსა მედესანტეთა გაძლიერებული ბატალიონი და გამანადგურებელი ავიაცია. საქართველოს პროტესტზე ეს სტამბოლის ხელშეკრულებისა და სამშვიდობო მანდატის დარღვევაო ბოდიშიც არ მოუხდია. მაისში საქართველოს გამოაქვეყნა დრონით გადაღებული კადრები, რომელზეც ჩანდა რუსული ტექნიკისა და სამხედროების განთავსების ახალი ადგილები. მაშინვე დაიწყო ქართული მზვერავი დრონების ჩამოყრა. კადრებში კარგად ჩანს რუსული მიგ-29, რომელიც ზუსტად გუდაუთიდან მოფრინდა. ბოდიში ვინ მოიხადა? მაისში პუტინის გადაწყვეტილებით აფხაზეთში შეხვდათ რუსეთის არკინიგზო ჯარები. რამდენიმე კვირაში მათ შეაკეთეს და მძიმე ტექნიკით დატვირთული მატარებლების გასატარებლად მოამზადეს რკინიგზა ოჩამჩირემდე, რომელიც ორ თვეში დასავლეთ საქართველოს ოკუპაციისთვის ძალიან გამოადგათ.
სამიულის თავს დაესხნენ ცხინვალის რეგიონის ქართული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის დიმიტრი სანაკოევის კორტეჟს. ხუთი ქართველი პოლიციელი დაიჭრა. ბოდიში არავის გახსენებია. ძალიან რომ დაცხა, 9 ივლისს თბილისში შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჩამოვიდა. მაგრამ რუსებმა პაუზის ნაცვლად ამის პირდაპირ მნიშვნელობით მის თავზე გაიარეს. საქართველოს საჰაერო სივრცეში შემოვიდა და წრეები არტყა 4 გამანადგურებელმა. დიპლომატიურ სკანდალს მოჰყვა რუსების პასუხი. დიახ, ჩვენ მოუფრინდით, რომ საქართველოში ცხელი თავები გავაგრილოთ. 15 ივლისს დაიწყო სამხედრო სწავლება კავკას 2008. მთელ სივრცეზე კასპიიდან შავ ზღვამდე. აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ჩათვლით. იქამდე 20 წლის განმავლობაში არნახული მასშტაბისა. სხვათა შორის 2022 წელს უკრაინაში შეჭრაც ასე დაიწყო. რუსეთმა ძალების საზღვართან სამხედრო სწავლების საბაბით შეყარა. სწავლებასთან ერთად ოსმა სეპარატისტებმა და რუსებმა მოუმატეს არტილერიის კალიბრს, რითაც ქართულ სოფლებს ბომბავდნენ. 2 აგვისტოს კი გამოაცხადეს ქალების, ბავშვებისა და მოხუცების ევაკუაცია. ქართველები ომსაპირებენ და უნდა გადავარჩინოთ ჩვენი გენოფონდიო. Идёт эвакуация автобусов с женщинами, детьми и стариками уходят в Осетию Северную. ამის მერე აღარ მოყვები. მგონია რომ ყველამ ყველაფერი იცის. ანუ პროზუსტად პატარა გოში დიდი ოლიგარქის გამოპუტინებამდე ასე მეკონა. ეს ბატონო ბორის არის თქვენი იუსტიციის სამინისტროს განცხადება. შარშანდელი მარტისა. საუბარია ერთ-ერთ საქმეზე, რომელიც საერთაშორისო სასამართლომ განიხილა და ეთნიკური ქართველების უფლებების დარღვევა დაადგინა. რა გითხვენ, ბორის გრიგორიჩი? თავად ამბობთ, რომ კითხვა არ გიყვართ, წაგიკითხავთ. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებით აფხაზეთის ტერიტორია რუსეთის მიერ ოკუპირებული 2008 წლის აგვისტოს ომამდე ციყო და რუსეთის სრულად პასუხისმგებელია ადამიანის უფლებების დარღვევებზე. სტრასბურგის სასამართლომ დაასკვნა, რომ ხსენებულ კონფლიქტში აფხაზები არამხოლოდ იყენებდნენ რუსულ იარაღს და მნიშვნელოვანი რაოდენობის რუსი იბრძოდა მათ მხარეს. არამედ რუსული სამხედრო შენაერთებისა და საბრძოლო ტექნიკის პირდაპირი ჩართულობის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა კონფლიქტის დასრულება სეპარატისტების სამხედრო გამარჯვებით. ამასთან ევროპულმა სასამართლომ ყურადღება გაამახვილა ამ კონფლიქტის დროს ქართველების ეთნიკურ წმენდაზე. ჰააგის სასამართლოს, რომელმაც 2022 წელს ქართული მხარე გაამართლა, ჩვენი ბოდიშის შემდეგ მოუწევს მოუსმინოს ივანაშვილს, რა ახალი დანაშაული აღმოუჩინა საკუთარ ქვეყანას, რის გამოც მსხვერპლი უცებ მოინათლა აგრესორად. ბოდიში შეხსენებისთვის, მაგრამ ქოცებო, რამდენიმე საკუთარი გამოძიება თქვენს ჩატარებული გაქვთ. უდიპლომო პროკურორმა წოლოკიანმა უმაღლესი რანგის სამხედროები დაიჭირა კიდეც, მაგრამ ბევრი მცდელობის მიუხედავად ბრალდებათ მხოლოდ სპეცრაზმელების ტალახში ვარჯიში დაუტოვა. ამ დროისათვის რუსეთსაც კარგახნის დავიწყებული ჰქონდა პირველქმნილი ტყუილი 2000 მშვიდობიანი ოსის შესახებ, რომელიც თითქოს ქართულ გრადებს შეეწირა. თუ არ გახსოვთ, გაგახსენებთ, რომ არსებობს რუსი დოკუმენტალისტების გადაღებული ფილმი „უროკი რუსკავა“. ავტორები დადიან და მთელს ყოფილ სამხრეთ ოსეთში ეძებენ დაღუპული მშვიდობიანი მოქალაქეების აპლავებს. ოღონდ თქვენთან ბოდიში, ბატონო ბორის და მაშინვე ვერაფერი ვერ იპოვნეს. კონკრეტულად ვის ვუხდით ბოდიში და რა ნიშნით? ვინ არიან ივანაშვილის ნახსენები ჩვენი დები და ძმები? მშვიდობიანი მოსახლეობა ქართული არმიის ცეცხლით პრაქტიკულად არ დაღუპულა. ფორმიანი ეთნიკური ოსები კი იყვნენ რუსეთის მოქალაქეები, რომელთა ჩაიცვეს რუსული ფორმა, გაიარეს რუსული წვრთნა, აიღეს რუსული იარაღი და გამოვიდნენ საქართველოს წინააღმდეგ რეგულარულ რუსულ ნაწილებთან ერთად. ამიტომ 100% ლეგიტიმური სამიზნეები იყვნენ ნებისმიერი კალიბრის ჭურვებისთვის. საქართველოს ვინმე სამხედრო დანაშაულში რომ ამხელდეს, როგორ გონიათ, 2009 წელს თბილისში ვიცე-პრეზიდენტი ბაიდენი ჩამოვიდოდა და პრეზიდენტის ხელიდან უმაღლეს ორდენს მიიღებდა. ყველამ იცოდა და იცის, ვისი დანაშაულია ომის დაგეგმვა და დაწყება, ვის ხელებზეა მშვიდობიანი ადამიანების სისხლი და ვისი მიწა აქვს მიტაცებული. ხოდა კიდევ ერთხელ დიდი ბოდიში და ამ აკვარიუმიდან მაგ აკვარიუმში გეკითხებით, ნიურნბერგს ვის უწყობთ? ქართულ ანალიტიკოსებთანაც ბოდიში, მაგრამ როგორც რუსები იტყვიან, ხანდახან ხეების იგი ტყეს ვერ ხედავენ. კაპიტულაციის დაპირება ყველამ ბაობაბ გამხმარი ბელადის პირად შურიზიება ჩათვალა სააკაშვილსა და ნაცმძროობაზე. მაგრამ როდესაც ასამართლებ ხელისუფლებას, თუნდაც ყოფილს, ასამართლებ მთელს ქვეყანას. ამიტომ მარტივი მისახვედრი უნდა ყოფილიყო, რომ გორში თავისი ოლიგარქის პირით პუტინი ლაბარაკობდა და არა ნაციონალურ მოძრაობას, არამედ გლობალურად დასავლეთს ემუქრებოდა. აი იმ დაუსახელებელ პროვოკატორს, რომლის დავალებითაც თურმე დაგვიწყია ომი. ესეც არ იყოს 2008 წელს ქართული ხელისუფლება არც მხოლოდ პრეზიდენტი იყო და არც მხოლოდ მინისტრები. ბორინკა რადნოი ნიურნბერგს რომ ახსენებს, გულისხმობს ყველას. კანონმდებლებსაც, ჩინოვნიკებსაც, არმიისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მეთაურებსაც. ბოლოს და ბოლოს გრადის როლის გადაწყვეტილებას ბატალიონის მეთაური იღებს, თუ უფრო დაბალი რგოლის მეთაური არა. არჩენების წინ, რაც უფრო მეტ ძალოვან შეეშინდება და მეტად მორჩილი გახდება, მით უკეთესი ივანაშვილისთვის. კი, ღალატის ისტორია მდიდარი გვაქვს. კოლაბორანტობა ძალიან კარგად გამოგდის, მაგრამ ჩვენზე მაგრებიც ყოფილან. რუსი რომ კარგი იყოს და მისინდობა შეიძლებოდეს სომხეთს დაასწრებდით, ბატონო ბორის.
ისტორიას აღარ მოგიყვებით, აგერ დღევანდელ ამბავს შეგახსენებთ. ყარაბაღის საკითხში მოსკოვისგან აღალატევმა სომხეთმა, რომელმაც ახლა ათობით ათასი ლტოლვილი დამატებით შეიფარა, შეაჩერა წევრობა ოდეკაბეში და დაიწყო მოლაპარაკება ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლასა და ასოცირების შეთანხმებაზე. ჩვენ თუ ოქტომბრის არჩევნების შემდეგ თქვენ მოსკოვში არ დაგაბრუნდეთ, სომხებს ადგილებს გაუცვლით. საქართველოს შევა დსთ ოდეკაბეში, სომხეთი დაიწყებს მოლაპარაკებას და შევა ევროკავშირში. შეიძლება თუ არა ღალაც კლასიკური დაერქვას. ქართული ხალხური კლასიკა არგუმენტად თავად ივანაშვილმა დაასახელა. ბატონო ბორის, თქვენ თავად გაქვთ ნათქვამი, რომ წიგნებს არ კითხულობთ. ჩვენში დარჩეს გეტყობათ. მაგრამ ეგ სხვა დროს იყოს. თქვენ აღიარეთ, რომ წიგნებს თქვენი ცოლი კითხულობს და მე მოკლეშინა არ გიყვებათ. ხოდა ერთი უფასო რჩევა, სანამ გადახვალთ ისეთ რთულ ნაწარმოებზე, როგორც არის ლექსი ვებხვისა და მოყმისა, მარტივით დაიწყეთ. ჩაუჭიქით მაგალითად ქართული ანდაზების კრებულ, სადაც ელემენტარულ ჭეშმარიტებებს გაიგებთ, მაგალითად იმას, რომ ღორის სტილი ფეხზე რომ დაისვამ, აუცილებლად აგაცოცდებათ თავზე. აი, ზუსტად ეგ დაგემართათ ახლა. ერთი ბოდიში იყო და ყველა ღორის სტილმა გადაწყვიტა, რომ ჩვენს თავზე აცოცების დროა. წამოვიდა და წამოვიდა კაპიტულაციის შემდეგ ნაბიჯების სია, რომელსაც აუცილებლად გადაგვადგმევინებენ, სანამ რამეზე დაგველაპარაკებიან. სია გაინტერესებთ? აგერა. 1920 წლის გენოციდის აღიარება და ამისთვის ცალკე ბოდიში. ეგიც ით რა იყო? მორიგი ბოლშევიკური ინტერვენცია, როდესაც წითელი ჯარები ჩრდილოეთ ოსეთიდან შემოვიდნენ და ადგილობრივთა დახმარებით ააწიოკეს ქართველები ვიდრე ხაშურამდე და თითქმის ფუთაისამდე. ქართულმა არმიამ ისინი ისევ კავკასიონს იქით გადარეკა. ახლა ნოე ჟორდანიას, ვალიკო ჯუღელისა და გენერალ კვინიტაძის გამო ბოდიში ჰქონია მოსახდელი. შემდეგი ნაბიჯი კი უნდა იყოს ორი დოკუმენტი, რომელთა ხელმოწერასაც დიდი ხანი აქვთ ხოვენ. თავდაუსხმელობის პაქტები აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთთან და მათი დამოუკიდებლობის აღიარება. მოკლედ, ორი გენოციდისა და მათი დამოუკიდებლობის აღიარება თუ გვაკმარეს, მხოლოდ მერე დასხდებიან ჩვენთან მოსალაპარაკებლად და გვეტყვიან, რა რეპარაციებს ელიან. ერთმა გამორჩეულმა ღორის სტილმა კოკოითიმ უკვე დააბრეხვა 10 მილიარდი დოლარიო. თანაც არ დაგავიწყდეთ, არც აფხაზეთსა და არც სამაჩაბლოში ძირძველი ქართული მოსახლეობის დაბრუნებას არავინ აპირებს. ოღონდ არც დამოუკიდებლობების აღიარებას, არც რეპარაციებს, არც თავზე ნაცრის დაყრასა და არც თქვენს ბუდიშებს არ გვაკმარებენ. ბატონო ბორის, ცხინვალელ სეპარატისტები მაგალითად მოგთხოვენ 208 კვადრატული კილომეტრით მეტს, ვიდრე დღეს აქვთ მიტაცებული. არ ვიცი, შეიძლება რუკასას ცოლი გიკითხავთ, მაგრამ ბატონო ბორის, თქვენმა მომხრეებმა უნდა იცოდნენ, რომ ამ 208 კვადრატულ კილომეტრში შედის თრუსოს ხეობა, სადაც იწყება ჩვენი მდინარე თერგი. ასევე გუდაური და მთელი ტერიტორია ვიდრე სტეფანწმინდამდე. აი, ეს ყველაფერი უბრალოდ მიაქვთ, უბოდიშოდ მიაქვთ. მაგრამ მაგასაც ავიტანდით, ცხინვალისა და კრემლის გეგმაში სხვა გაცილებით უფრო ვერაგი ჩანაფიქრი რომ არ იყოს ჩადებული. 208 დამატებით კვადრატულ კილომეტრში შედის გომის საჩხერის გზის 3 კილომეტრიანი მონაკვეთიც. ანუ ღმერთმა დიდხანს გაწოწყობა ბატონო ბორის, მაგრამ ჩვენ და ჩვენი შთამომავლები თქვენს მომავალ სახლმუზეუმშიც ვერ ჩავალ ჭორვილაში, თუ გზად რუსის პაგრანიჩნიკებმა სამხრეთ ოსეთის ვიზა არ ჩაგვიწყეს პასპორტებში.